საპარლამენტო უმრავლესობისთვის, რომელიც კანონპროექტის ინიციატორია, სენატორების მიერ გაკეთებული ეს განცხადება უცნაურია. მართველი გუნდი სენატს მოუწოდებს იზრუნოს და გაასაჯაროს ის თანხები, რომლებიც შტატების ბიუჯეტიდან საქართველოში შემოდის. გასაკვირია იმის გამო, რომ ქვეყანა, რომელშიც უფრო მკაცრი კანონები მოქმედებს, ჩვენ მოგვიწოდებს, რომ არ მივიღოთ ასეთი კანონი. და იმედ გამაცრუებელია, იმიტომ რომ ის ღირებულებები, რომელზეც არის ხოლმე საუბარი და რომელზეც ჩვენ გვესაუბრებიან, თავად ამ ღირებულებებს არ არის სრულად ამ ღირებულებების ფარგლებში, რომ გამჭვირვალობა, ეს არის განსაზღვრული პრინციპი, რომ კანონის უზენაესობა და დემოკრატია, ეს არის მთავარი პრინციპი. ნაცვლად ამ მოწოდებებისა და განცხადებებისა უფრო მარტივი საკითხი იქნებოდა, რაც მათ ხელში არის, გაასაჯაროონ ამერიკის ბიუჯეტიდან საქართველოში შემოზღვრული თანხები. ჩვენი, ჩემი პირადად, ჩემი პოზიციამ დავაფიქსირო, სურვილი არის ის, რომ ჩვენ ნაკლები გაუგებრობები გქონდეს ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან და ჩვენს მეგობრებთან. და თუ რაიმე ბუნდოვანება, თუ რაიმე გაუგებრობა, ეს გაუგებრობა, ეს კითხვები უნდა იქნას განხილული დახურულ კარს მიღმა. გამოითქვა კრიტიკა და გარკვეული შეფასებები გაკეთდა, რომ თითქოს საქართველო აპირებს გადაუხიოს ევროინტეგრაციის გზას თუ ასე თქვა დემოკრატიის გზას. ეს რა თქმა უნდა ძალიან რბილად რო თქვა, არათუ გადაჭარბებული, არამედ ძალიან ისეთი განცხადება, საფუძველმოკლებული განცხადება. საქართველოს საგარეო პოლიტიკის კურსი არის გარანტირებული კონსტიტუციის დონეზე. ეს ჩანაწერი გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, ჩვენმა გუნდმა გააკეთა. აქედან გამომდინარე, ყოველგვარი საუბარი იმის შესახებ, რომ ჩვენს ხელისუფლებას გამიზნული აქვს საგარეო პოლიტიკის ვექტორის ცვლილება თუ რაღაც, გამორიცხულია. მე დავრეკე ჩვენთან ეკონომიკის სამინისტროში და ვკითხე, მეთქი წლებია სტრატეგიული პარტნიორები ვართ ჩვენ და ამერიკის შეერთებული შტატები და შემთხვევით თავისუფალი ვაჭრობა ხო არ გვაქვს ხო? არა ომითხრეს. მე ტურიზმის დეპარტამენტში დავრეკე და ვკითხე, ვიზო მიმოსვლა და ფრენები, პირდაპირი ფრენები ხო არ გვაქვს მეთქი? არა ომითხრეს. მე ვიკითხე და ანაკლიაში ინვესტიციები ჩადეს მეთქი, ხო არ აპირებენ მეთქი? არა, ამის შესახებ არც ამერიკელებს არაფერი არ უთქვამთ. და ვიკითხე, აბა ის მილიარდობით ახა სად მიდის? NGO-ს მიმართულები და ეს შეიძლება გადაიხედოს? ბატონებო, მადლობას გეტყვით. თუ გადაიხედება ეს მიმართულება. არ არის სწორი, როდესაც შენ მეგობარ და პარტნიორ ქვეყანას კანონთან დაკავშირებით, რომელიც ანალოგიური და გაცილებით უფრო მძიმე კანონი შენთან დღესაც მოქმედებს, და როდესაც კანონი ეხება გამჭვირვალობის უზრუნველყოფას, ასეთი, ასე ვთქვათ, ტონით და მუქარის ტონით ესაუბრები.